საქართველოს პრეზიდენტი პერუში ვიზიტს განაგრძობს ლიმაში ქვეყნის ახლად არჩეული პრეზიდენტი სოლანტა ჰუმალას პირადი მიწვევით მის ინაუგურაციაში მონაწილეობის მისაღება ჩასული მიხეილ სააკაშვილი მეუღლესთან სანდრო რულოსთან ერთად სამხედრო აღლუმსაც დაესწრო. საქართველოს პრეზიდენტი ერთადერთი ლიდერია რეგიონის პირველი პირების გარდა რომლებიც ცერემონიაზე მიიწვიეს. საქართველოს პირველი პირი პერუში რეგიონის ქვეყნების სხვა ლიდერებთანაც მართავს შეხვედრებს ის უკვე შეხვდა პანამის პრეზიდენტს რიკარდ მარტინელს რომელთანაც ორ მხრივი ურთიერთობისა და რეგიონალური მნიშვნელობის საკითხები განიხილა. საქართველოს პრეზიდენტმა შეხვედრა გამართა ლიმას მერთან. ზნარ ბილრანემ საქართველოში განხორციელებული რეფორმები და მიღწეული წარმატებები დაინტერესდა. საუბარია ასევე სამმავლო თანამშრომლობის გეგმებსაც შეეხო. ხალებმა ქალაქების დამეგობრების პერსპექტივაც განიხილეს. მიხეილ სააკაშვილი ალეხანდრო ტოლედოსაც ესაუბრა, რომელიც პერუს პრეზიდენტი 2001-დან 2006 წლებში იყო. სააკაშვილმა ასევე ინტერვიუ მისცა ადგილობრივ მედიას. პერუს პრეზიდენტად 59 წლის ჰუმალა ივნისში აირჩიეს და ქვეყანას მომდევნო 5 წლის განმავლობაში უხელმძღვანელებს. მან უმთავრეს პრიორიტეტად სიღარიბესთან ბრძოლა და ქვეყნის ეკონომიკური განვითარება დაასახელა. პრეზიდენტის ინაუგურაციაზე არ იყო დაპატიჟებული რეგიონის ორი ლიდერი უგო ჩავესი და დანიელ ორტეგა. ეს სწორედ იმ ქვეყნების პრეზიდენტები არიან, რომლებმაც ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა აღიარეს. Thank you.